იური ვაზაგაშვილის საფეთქებაში ბრალდებული გია სოსანაშვილის ადვოკატმა სოსო ჯოგლიძემ საინფორმაციო ანალიტიკურ პორტალ კვირას პრესკლუბში მისი დაცვის ქვეშ მყოფი პირის უდანაშაულობის შესახებ ისაუბრა. ადვოკატის მტკიცებით დაცვის მხარეს გააჩნია მტკიცებულებები, რომლითაც სოსანაშვილის უდანაშაულობა დასტურდება. თუმცა დეტალებზე საუბრისაგან გარკვეულ ეტაპამდე ჯოგლიძემ თავი შეიკავა. სოსანაშვილის ადვოკატს ერთ-ერთ მტკიცებულებად მისი დაცვის ქვეშ მყოფი პირის ეგრეთ წოდებული ალიბი მოჰყავს. მისი თქმით მკვლელობის მომენტ ისთვის ის კასპის რაიონში პოლიციელებთან ერთად სახაშეში იმყოფებოდა. ადვოკატმა საფლავზე წინადღით ასაფეთქებელი მოწყობილობის დამონტაჟების შესაძლებლობაც გამორიცხა. მისი თქმით მართალია მისი დაცვის ქვეშ მყოფი პირი ყარაფილაში 19 იანვარს ჩავიდა, თუმცა ის სხვა ორ პოლიციელთან ერთად სამძიმარზე იმყოფებოდა. ჯოგლიძის ინფორმაციით საფლავზე ასაფეთქებელი მოწყობილობა წინადღის 19 საათის მონაცემებით დამონტაჟებული არ ყოფილა. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი სოფელ ყარაფილაში 19 იანვრამდე არ ჩასულა. ერთ-ერთი ტელეკომპანიიდან იყო გამოსული ინფორმაცია და ჩაწერაც იყო მთელი ფილმი არის, რომ ადასტურებენ ამ ფაქტორულ გარემოებას ის მომსახურე პერსონალი, კერძოდ სასაფლაოს მომსახურე პერსონალი, რომლებმაც წინა დღეს, ესე იგი 19-ში საღამო საათებში დაალაგეს ას გარდაცვლილი ზურაბ ვაზაგაშვილის საფლავი. Да, ზუსტად იმ ადგილზე გაიარეს, სადაც მოხდა წონებული იური ვაზაგაშვილის აფეთქება. აქედან გამომდინარე, სავასებით გამოირიცხება, რომ 2015 წლის 19 იანვრისთვის დამონტაჟებული ყოფილიყო რაიმე ასაფეთქებელი მოწყობილობა.